დაადეთ გორკილები და ხელის ხლება არავინ გაბედოს. წაიყვანეთ. დამნახშავე ვარ დედოფალო. შეწყნარებას ვეღარ გთხოვ. ნურცელი ოთარბეკ. ჩემი ისედაც არ გჯეროდ, ეხლა კი შენი გულის წყრმა ნამდვილად ბოლოს მომიღებს. ერთ საკითხო მხოლოდ. მე მას გვევინო დანახშაული. ჩემი ქალი შეიწყნა. ნუ ინებებ მის დაუფლებას. ვითომ ეგრე ძალიან გიყვარს. დედოფალო. ყველაფერი გავწირე შენთვის და მეფისათვის. ყველაფერი დავივიწყე შენი დიდებისათვის. ნუ თუ სიკვდილის წინ ამარტყოვნას არ შემისრულებ, გადამირჩინე გაია. მიეც თავისუფლება. მერე შენი სიკვდილის შემდეგ სად დაემალება მეფე სოლეიმანს? მე ერთი ერთგული ხმა მყავსის გადაიყვანს უცხოეთში. არსად არ არის მისთვის თავშესაფარი, არსად. თავისუფალ ადგილს ვერსად ნახავ. ყველგან მხოლოდ მონობა და სისხლის ღვრა. ყველგან ისლამს უდგია ფეხი. დედოფალ. მიიხედ, მოიხედე რა ხდება იგული ლოთარბე. ყველგან მონობა. ტანჯვა. წამება. სიკვდილი. შური, ტროფი. ერთ თავისუფალ კაცს ვერსად ნახ. მონობა. მონობა. მარტო ოდენ მონობა ვით შავბნელი ღამ. დედოფალო ზეინა. სად არის ეს დედოფალ? ვის უწოდებ დედოფალს? შენი ცნობდი თამარ დედოფალს. მეფე თეიმურაზის ერთგულ მეგობარს. ერის სიცოცხლესა და სიხარულს. ბედნიერი იყო თეიმურაზი თავის კურთხეულ ლამაზ მამულში. ღმერთიც უღიმოდა დაკურთხებდა საქართველოს. რადგან იგი ერთადერთი მიუვალი ციხესიმაგრე იყო. თელს თვალუწვდენელ აღმოსავლეთში. ტკიცედ რომ იცავდა ჩურის სიწმინდეს. ახლა აგერ ორ ნიღა შევჩით და შევცქერით ერთმანეთს. ჩვენ მეთვალებმა ცრემლი დაივიწყეს. სამაგიეროდ კარგად ტყუია. ვინ ვარ მე? მონა. მხევალი მეფე სოლეიმანისა და არა დედოფალი. ან შენ ვინ ღახარ დღეს? თეიმურაზის ერთგულო მეგობარო და თანამებრძო. მონა ხარ. ზაღლი ხარ სოლეიმანისა. ერთი საზრუნავიღა შეგრჩენია. არაფერი მოაკლო სოლეიმანს. კანკალებ შიში. там საზრუნავისათვის კტაცებენ ერთადერთ საყარელას უს და უცხოეთში ღუბან. შენ შენ ხომ თვითონ სიკვდილი გეთ, რადგან შენ სახლში მოკლეს მონა მეფის. დედოფალო, დედოფალო, ღმერთია მოწამე. ერთგულად გემსახურებოდი იმ დრომდე, ვიდრე შენ თამარ დედოფალი ზეინა ბათარიკაც სოლეიმანის საყარელი ცოლი არ გახდი. შენ პირველი გადაუდექი ერთ. ვერ გაგამთხუნე დედოფალ, ვერ გაგამთხუნე. შებრძოლება უაზრობად მივიჩნიე შენ მოგბაზე. ბაძეოთ.
არ შემიძლია დედოფალო, არა. არ ძალმიც. მე... ძალდი. მაპატი. ძალდი, ძალდი. იცი, ჩემი ბრძანებით ვის დაადეს ბურკილები, ვინ უნდა ჩაუყვანონ მეფე სოლეიმანს? იცი, ვინ მოკვდება ტანჯვაწვალებით ჩემს თვალწინ? იცი, ვინ? შვილი ჩემ. ეგრეს თქვით. საით. 20 წელი არ მინდას. უფლება არ მქონდა შორიდან მაინც მომეკრა თვალი. დღეს პირველად დავინახედა. პირველი ჩემი სიტყვა იყო სიტყვა განსჯის. და პირველი ალერსი ბორკილები. დედოფალო. შენ დაგავიწყდა დედოფალო. შენი შვილი მოკლა. დიდი ხანია მოკლეს დედოფალ. მოიგონე იზღამე ოთარბეკო. ხო, კა. დაჭრილი, დაჩეხილი. სისხლით მოსვრილი რომ მომჭერ ჩემთან მეტეხში. რათა გეუწყებინა საქართველოს დაღუპვა და ჩემი ქმრის სიკვდილი. ჩვენ ხომ სამნი ვიცავდით უკანასკნელ ციხესიმაგრეს. მე, ჩემი ძუძუ მწოვარაშვილი და შენ დაჭრილი მეომარი. მოიცი, მოიცი. მახსოვს, მე მეავდექტა გარეთ გავიჭე, რომ შენთვის ბრძოლაში დამექცია უკანასკნელი წლები სისხლის ამახსოვს. ხო, დაიცი რა მოხდა მე. თქვენი წასვლის შემდეგ ანანია მოიჭრა ჩემთან და მითხრა: სპარსნი ეძებენ შენ შვილს, მისი ეშინიათ ყველაზე მეტად, მომეცინე მას მთებში გადავმალავ. მე უარი ვთხარ. მაშინ ანანიამ შვილი გამომტაცა და გაუჩინათ. ჩვენი შვილები ერთი ხნისანი იყვნენ და იმ საშინელ ღამით მამამ მკერდიდან მოგლიჭა დედას შვილი და მე მომიყვან. ანანიას შვილს ერეკლე ერქვა. ღმერთო, განათლე მისი სული. დღეს ეს სახელი ჰქვია ჩემს გიორგისაც. როდესაც პარსნი ოთახში შემოწვიდნენ, ჩვენმა მოღალატეთავადიშვილებმა მომხდეს დედოფლად. მომცეს ხელში ოქროს სინი, რომელზედაც ციხის გასაღები იდო. ჩამჭიდეს ხელი, გამიყვანეს გარეთ და იქ ტვერში დამაჩუქეს. მოვიდა გამარჯვებით დამთვრალი მეფე სოლეიმანი ცხენით და ხედა ბავშვს და ამ დროს ცხენმა შიკ გულში ჩაჰკრა ფეხი პატარას. ო, როგორ შესწივა საცოდავმა უკანასკნელ. აი ის იყო ნამდვილი გული საქართველოსი, წრფელი და უცოდველი სისხლით დაღვრი. ღმერთო, ნათელი დაადგი მის სულს, მე კი შემდე უფეთურს. დადგა დროშერ ცხენის თავლაბდასხმისა. მივიღე მათი დაწყევლილი სარწმუნოება და ჩემი სახელი უფრო საზარელი შეიქმნა ჩემი ხალხისათვის, ვიდრე მისი ჯალათის. ჩემი პატიოსნება, სიყვარული, მეფური დიდება ტალახშია მოვსვარ. გავიქვავე გული, ამოვიგლიჯე გულიდან გრძნობა სიბრალულისა, სინდისის ქეჩნის. ყოველივე დაიტრგუნა ჩემს სულში. აღარავინ აღარ მიყვარს. არც მეგობარი, არც ნათესავი. მიყვარს მხოლოდ ჩემი ტანჯულ წამებული
ღარი ბღატა კი ერი. მას შემწირემ სხვებლად ყოველივე. როგორ გაუძელ დედოფალ. როგორ გაუძელ. როგორ არიძიე შური. როგორ არ მოკა. სოლეიმ. რას მოგცემდა მის სიკვდილი? გგონია მონობისაგან დაგვიხსნიდა? განაცოტა ხავ შახს. უფრო მეტად სისხლის მსმელი და გაუმაძღარი მონა. ეგეცა. არაოთა მე ველოდი იმ დღეს, როცა რისხვა ერისა ზღვასავით დაგუბდებოდა. როცა თვითეული მონა იგრძნობდა, რომ ისიც ადამიანია და თავისუფალი უნდა იყოს. იგრძნობდა და აღსდგებოდა მწარვალის დასამხნევად. ჩემი შვილი კი წინ გაუძღვებოდა. აი, მაშინ დავემხობოდი ჩემი შვილის ფერხთი. ჩემი ერის წინ. ცოდვილი. და მათ რისხვას მორჩილად შევხვდებოდი. იქნებ ჯერ კიდევ დავიღუპებით დედოფალო. დავიღუპებით. ერთი გაუფრთხილებელი ნაბიჯი. და ვინ იცის მერე როდის ღეშველება ხელმეორედ გაქელილ და განადგურებულ ქვეყანას. იქნებ ჯერ ადრია. იქნებ ლოდინია საჭირო დედოფალო. არაოთარ, ლოდინია აღარ შეიძლება. ჩვენ ახალგაზრდები არა ვართ და ვეღარ მოასწრებთ დანაშაულის გამოსყიდას. ვეღარ მოასწრებთ. თამარ, ველი, შენს ბრძანება. არავდეთ უფალი. მთელი ერი თქვენთან იქნება. ვინ ხარ? მონა ღვთისა საბაბელი. წმინდაო მამა, თვით უფალმა მოგავლინა შენ. დიახ, უფალმა. ქრისტე აღსდგა ოთარ. ქრისტე აღსდგა ოთარ. ჯერ შემოიდა.